გამარჯობა, ბატონო, მეგობრებო, მოგესალმებით. ისევ Excel Mode-ს დაუბრუნდი თარმასამის. ესე იგი, ნახოთ ერთ წამით, რათა ჩვენ გვინდა საჭმლის კიალება. ზუდი მინდა ვიყიდო. რომაც ესეთ სესხლე უნდა მომიმატოს. ანუ ახლა რა ხდება? გამოვიდა კიდე ერთი ახალი განახლება იმისი, დაამატეს რაღაცები. პირველი, უკვე აჩვენებს აქ ზუსტად რამდენი გაქვს ფული. აჩვენებს აქ რესპექტი რამდენი გაქვს, ეს ჯანმრთელობა არის. ზუსტად სად გაქვს პრობლემა? თუ გინდა ნახოთ. აგერ ვაჭერთ ამას. თუ მანქანაში ვზივართ და იმ დროს დავაჭერთ, უკვე აჩვენებს აქ მანქანის მდგომარეობას. მანქანას რა გაფუჭებული და რა ჭეს. ეხლა მე მაქვს თანაბრად ყველაფერი რაღაცა. ჩემის აზრით, მე რო ეხლა აი ამ ლუდს დავლევ, უნდა იყოს ყველაფერი წესში. წორვილიც და მომიმატოს აქ ციხადრად 16%. კი ბატონო, დავლით. ეს ცარიელი ბოთლი მქონია, ეს გავავსოთ ეხლა. აქ წყალთან ივსება ეს ასე. ერთი ბოთლი მათ გავავსეთ. უკეთ სავსე ბოთლი გვაქვს. წყლიანი. ნახოთ ეხლა ალბათ თუ მომემატა ჯანმრთელობის თუ რაიმე. არაფერს არ მომემატა. მაშინ გამოდის რომ ჩვენ გვჭირდება პირველი დახმარების ასე ვთქვათ. მას ყიდის აი ეს მოწვილი. ცოტა ძვირი ღირს, მაგრამ რას იძა. აბა ნახოთ ეს თუ მიშველის. აჰა, ორი ცალი მაქვს ახლა ეს. ორზე დავაწკაპუნებთ, დავუკეთებთ ახლა. ხო, აი 100%-ზე დამიყენებს. ოპა. ახლა გავიკეთებთ. ო, და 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 და. ნახოთ აბა ჩვენი ჯანმრთელობის პროცენტები. 100%, აჰა, გასაგებია. აბა ლუდი დასაკეთებს ვერ მოხდი, მარტო წყურის კლავს. კიდე ერთი რაღაცა რაც ყველაზე მაგარი არის, ერთ-ერთი მაგარი რაღაცა ამბოჩი რაც დაამატეს. ანუ ეხლა გაჩვენებთ ერთი წამი. ძალიან მაშველა. ხმა არის. ამ წვენის ხმა. ხო, აი ესე დაუწიო ცოტა. ანუ როცა ირჩევთ რაღაცას, ადრე არ იყო ეგეთი რაღაცა და უნდა დაგემახსოვრებინა და რაღაც. ანუ დაუშვათ ჟილეტი. როცა ჟილეტს ვიღებთ, აი აქ წერია, დაუშვათ. ჯანი რამდენი აქვს? მოცულობა რამდენია? რამდენი ჩადის ამაში? მასა რამდენი აქვს? ნუ რაც ღირს. ასე არის პრაქტიკულად ყველაფერზე, აგერ ეს. ანუ შეგვიძლია უკვე თვალნათლებით ნახოთ, როგორი ჟილეტი გვინდა. აი ამაში ყველაზე მაგარი ჯავშანი აქვს ამას. მოცულობა ყველაზე დიდი აქვს აი გრანატამიოჩიკის, ანუ რაც უბალტყორცნელის ჟილეტს. მაგრამ მასაც ყველაზე მძიმე აქვს. ანუ აი ესე შეგვიძლია ავირჩიოთ. ასევე არის ზურგჩანთები, აგერ პატარა ზურგჩანთებიდან დაწყებული. მიდის და ნუ აი მაქსიმუმები არის უკვე ესენი. ორას 80-იანები მოცულობით. დანარჩენები ნუ პატარები არის ახლა იქ. აი გვარად კოი რიუკზაკი გვაქვს ჩვენ, რომელიც 320 იტევს. 320. ერთ წამით მე რა მაქვს? ეკიპერებაში ვეშმეშოკი MTR-ი გვაქვს ჩვენ. შევადაროთ აბა. ვეშმეშოკები.
ვეშმე შოკი MT 280. უი, ეს ამაში პატარა ყოფილა. მაშინ ჩვენ ამას ახლა ვყიდით. დავყიდულობთ ჩვენთვის კაი მოცულობის მაგალითად კაიოტის ზურჩანთას. ოპა. და ასე გვაქვს უკვე ბევრი უფრო მეტი ჩაგვეტევა ამაში. ჟილეტი მაქვს გრანატომეტჩიკის, როგორც იტყვიან, ეს ძალიან კარგი. ანუ აი ეს არის აი აქ აი მოსვლა ჩვენებს ყველაფერს, ეს უკვე ერთის მხრივ ძალიან კარგია. მეორე იარაღების ყიდვის დროს თუ ადრე უნდა დაგვემახსოვრებინა რომელი იარაღს რა ჭირდებოდა, ან რომელი იარაღი როგორ დისტანციაზე მუშაობდა. ახლა არის სხვანაირად. ა მაგალითად ვიღებთ აგე ნუ დავუშვათ რა ავიღოთ სნაიპერის ტოპები. უკვე ყველა საწერია თავისი რანგი, სროლის ანუ მასა, აკურატულობა, ასე თქვა, სიზუსტე და ანუ ყველა მონაცემი არის. რა აი ეს 1000 მეტრაზე კარგად მუშაობს მაგალითად. ეს 1000 მეტრი, ეს 800 მეტრიანებია. ну а я рисаке только 2000 метрзе რომ მუშაობენ ეს ლინქსი, ეს ლინქსი საერთოდ 2010 მეტრზე მიდის. აი ესენი. ასევე ახლა აქ არის ერთი კიდე კაი რაღაცა, მაგალითად თუ გვინდა რომ არ ვიცით რა ბაქსი არა მაგალითად, მაგრამ არ ვიცით რა ტყია წამალი მიდის იმაზე. უყურეთ. აი აქ არის აი ესეთი ის, ანუ თუ დავაჭერთ აი საჩვენი პირველად იარაღი, რაც ახლა გვაქვს. დავაჭირეთ და აი ტყუებიდან გვაჩვენებს უკვე თავისი თიჩებს, რომელი ტყუები უნდა შევიძინოთ ამისათვის. აქვე წერია, უწერია ტყუებს 20 HP საკრებს, ანუ health points საკრებს. სიჩქარე ტყუის 780 რაღაცა და ასე შემდეგ. Ну, ღირს 40. ესენი ახლა ჩვენ გვჭირდება. ამიტომ ვიყიდით. აი ბექპაკში ჩავიყაროთ. რამდენიმე ჭიდი ახლა, იმიტომ რომ ვაპირებთ მისიაზე წასვლას. 1 2 ვიყიდოთ. 10 ტყვია არის ამაში, ხო? 3 4 ვიყიდოთ. აჰა. Ну, წესით ეს უკვე ყოფა ახლა მისიაზე. შემდეგ. არ მაქვს ის, რა ქვია, მაყუჩი, ზოგს უყენდება მაყუჩი, რაც ერთის კარგია. ცოტა გვიან ხვდებიან ბოტები. საიდან ესვრი? აი ესენია მაყუჩები. აჰა, აი ამას მიდის, ამას აქვს მაყუჩები. ამიტომ ვყიდულობთ ერთ მაყუჩს უკვე პირდაპირ ეკიპმენტში, რომ პირდაპირ დაუმაგრდეს ზეთ. ოპა, აჰა, გაჩნდა. შევიძინეთ მაყუჩი. ახლა გვაქვს უკვე აგერ მაყუჩიანი თოფი გვაქვს. კეთილი და პატიოსა. აი ესეთი ფუნქცია აქვს დამატებული, რაც ძალიან კარგია, მე თუ მკითხავთ. შემდეგ, ანუ ეს ყიდის რას? ეს ყიდის უკვე სხვადასხვა მოწყობილობებს, ფლაერები, ან ბოლის ისინი რა ქვია, ყომბარები. ეს არის, ეს დრონია, ანუ დრონი შეიძლება გაუშვა და დაზვერო. და არის კიდევ სტატისტიკური, ანუ ჯერ ვერ მივხვდი ეს როგორ მუშაობს, მაგრამ მომავალში მოვაპირებ რომ გავაკეთო ეს ვიყიდო და ნახო რანაირად იმუშავებს. რაც შეეხება დასანაღმი და ყუმბარები და დასანაღმი მოწყობილობები და სპეციალურ ეკიპირებაში უკვე არის საყვინთავი, ანუ როის უფრო წყალქვეშ და პარაშუტი. კეთილი და პატიოსანი. აქ პრინციპში ჩვენ ყველაფერი დავამთავრეთ. გავიდეთ ახლა გარეთ ჩვენს მანქანაში. და ვნახოთ ჩვენს მანქანაში. აი ეს სამი ცალი უკვე მაქვს. ჩამოვყაროთ აქ ჯერ. ესე. კარგი.
და რას ვაკეთებ? საჭმელის ფრები როგორ ვარ? საჭმელი ბლომა დაგვაქვს, წალიც ბლომათა გვაქვს. პრინციპში მზად ვართ, შეგვიძლია უკვე გავმზადოთ და წავიდეთ რაიმე მისიაზე. მისიებს რაც გააჩნია, აი აგერ ეხლა აი ეს შავი ყველაფერი არის ბანდიტების ჯგუფებია. ამაზე რა ქვია, რუკაზე და სხვადასხვა ადგილებში. და ну амис гада არის კიდევ უფრო სერიოზული მისიები, სადაც დაუშვათ აი ესეთები, სადაც აქარი რაღაც ჰუმანიტარული ერთი შეიძლება აქაც დავრისკო და წავიდე. მოდი ცადოთ. და ხო, ანუ თუ აი ამ ჯგუფებზე მიხვდა მოასწარე თავის დროზე სანამ წავლენ დაგაქრებიან ამოხოცვა, ზემოდან ამათუგდებენ პირც, სხვადასხვა რაღაცა შეიძლება იყოს ამ პირში. ამიტომ მოკლედ ის პირში თქვენ ხდებათ. კაი, წავიდეთ ახლა ჩვენ. ხო, რაც შეეხება აი ეს მანქანა ჯანმრთელობა ჩვენ ურათ არის. ეს კურსაცმები გავიკეთოთ, თორე საშინლად ხმაურობს ეს წვიმა, რაუბედურება რა არის. და კარგი, გავყვეთ ახლა გზას და ვნახოთ რა იქნება იმისიაზე. ცუდი საერთოდ რომ ხანდახან ეს რაღაც სერვერების გამო ამ ონლაინში არის ხოლმე მომენტები, რომ ფრიზაფს ხოლმე რა ძალიან ხო და ნერვის მომშლელია რა თქმა უნდა. კავშირსაც გააჩნია და რაღაც სერვერები როგორც წესი არის ან ევროპაში, ან ამერიკაში. ამიტომ მაინც ეს პინგი და რაღაცა თავს იჩენს ხოლმე, რა თქმა უნდა. რაქვე უნდა ვთქვა, რომ გზად რომ მივდიოდი, წავაწყდი აი ამ მანქანას, რომელსაც იფრიტი ქვია და ერთ-ერთი ძვირადღირებული მანქანაა. მე უფრო უკეთეს მყავს და უფრო ცოტა ძვირადღირებული, მაგრამ არც ამას მოსულჩიც არაფერი. ამიტომ ახლა უბრალოდ ამას წავიყვანთ, გავყიდით, რომ ფული ავიღოთ. და ხო აი შიგნიდან როგორი არის ეს იფრიტი. აი სარკე გვაქვს. აკეთაც არის სარკე, მაგრამ არაფერი არ ჩანს უკან. რაც შეეხება აი აქ ესეთი ის არის, წინ ერთი ადამიანი ზის. და უკან არის კიდე დასაჯდომები. ამას უბაში მოვედით. მივალთ ახლა სადაც იყიდება მანქანები. Stop. სხვაგან შემეშალა, მეორე მხარეს წავედი. აქვეა ეს ყველაფერი. მივედით. აი, ეს ყმაწვილი ყიდის. ყიდის რა არის და ყიდულობს. გამარჯობა. ხო, არის საშუალება გაყიდოთ ტვირთი მხოლოდ, რაც არის მანქანაში. ეხლა მცარიელია მანქანა და არაფერი არ არის. ან გაყიდოთ მანქანა პირდაპირ ტვირთიანად. Ну, ამ შემთხვევაში ემატება თანხა ერთმანეთს. და მაგრამ ეხლა ტვირთი არა გვაქვს, მარტო მანქანის ღირებულება არის 2500. რო იყიდო ეს მანქანა სადღაც 5000 ღირს. ანუ ნახევარფასში იყიდი. რა თქმა უნდა, უნდა გავყიდოთ. და დაგვემატება 2500 ფულებში. ეხლა ჩვენ გვაქვს უკვე 6600 ფულები. ეხლა გავიქცეთ უკან. მაგრამ ერთი წამით ეს რამდება თუ რა ხდება, ვერ მივხვდი.
ამიტომ ის არ მაქვს ახლა მე ღამის ხედულობის ხელსაწყოდა. რა კი ბარე მაქვართ? აი აქ როცა მოდიხარ ყოველთვის აი ესე ფრიზებს აკეთებს და rato არ ვიცი. ღამის, ღამის ხელსაწყოებს ყიდის ეს. თულსში უნდა ვიყიდოთ ეგ ყველაფერი. ეს არის აი ესეთი პენვე night vision-ები. მწვანე ვიყიდოთ თუ შავი. Я вот я исследовал. Так вы мата. ძალიან кай. N-ს დავაჭერთ და ხედავთ მე რამის ამბებში. Хо. Окетара. Კიდე ერთი кай რაღაცა რაც დაუმატეს, აქ არის 0-იანს რო დავაჭერთ, ავტომატურ სირბილზე გადადის, ანუ ხელები თავის თავია უკვე. კნოპკაზე არ გიჭერია W-ზე, არც არაფერს უჭერდა იმ W-ს ასანთის ღერს თუ რამეს რო ირბინოს. ანუ ახლა 2 კილომეტრი გვეთნება ფეხით სარგენი, მანქანა იქ იპოვო და ჩემი მანქანა იქ არის დატოვებული. კაი, ვირბენთ ახლა ბრას ვიზავთ და მივალთ ჩვენს მანქანამდე და მეწავალთ მისიაზე. დავაგვიანეთ ახლა გამოვიდა ინფორმაცია, რომ ბანდიტებმა უკვე აალაგეს ის თავის ჰუმანიტარიული ანუ მოკლედ ბანდიტებმა წაიღეს ის მისია, რაც ჩვენ უნდა აგვეყო და გაგვეწმინდა ამ დაწაგვეთა იმას. ამიტომ ეხლა ნუ მანქანას ამივარ და მანამდე რამე სხვა გაიჩითება კიდე და სხვა გამწავალთ ალბათ. და აი მოგეთით ახლა მანქანასთან, ვინაიდან შეიძლება თქვენ კი სხვა ისეთი ცოტა სერიოზული არაფერია, მიგვიღოთ აი პატარა ჯგუფის გასანადგურებლად. ну же мивата нахал так как дгомареობა ხელსაყრელი იქნება შევერკინებთ ან რესტატანდე ხა ცოტა დროჩება და ვეცდები ისეთ რამე ვიპოვნო რომ ცოტა იოლი იყოს და ჩავეტიოთ რესტატანდე არა ქალაქია იქ და ქალაქში როგორც წესი ცოტათი ის იქნება რთული რა პრინციპში ახლა ამ ჩვენი სტრაიდერით ანუ ამ ჩვენი მანქანით ღობეთ შეგვიძლია გადავლა, მაგრამ არა აქ ვერ გადავილით ეს ნამეტანი ღობეა. კაი, არ დავამტრევი ხა თქვენ ამის გულწრის მანქანას შემოუვაროთ. შორიგზიდან მოვარე და შემშვიდობით მიდიო ქართულიან და ზამეტყველებს. ამიტომ წავიდეთ შორიგზიდან და შინ მივიდეთ, შემშვიდობით კიდე ღობეა უბედურებაში. კაი, გზაზე გავიდეთ აი აქეთ. აი იმ ფრიზებმა ხომ შემიკლა ხელში. ნახე, ნახე. აბა, ვიდეთ ნახოთ ახლა 1 კილომეტრი დაგვრჩა. თიდან გადავხედავთ ალბათ ახლა ჩვენ. თუ დავინახეთ აქედან, ძალიან ახლოს მისვლა რა თქმა უნდა არ ღირს. იმიტომ რომ ნუ რა თქმა უნდა გააჩნია როგორ კონფიგურაციას გაუკეთებენ ადმინები როცა აყენებენ ამ მისიებს შეიძლება ისეთი ჰარდი იყოს რომ კილომეტრში ჩამოხსნას იმას სნაიპერმა ამიტომ ვარ აქედან არაფერი არ ჩანს აუ მე მგონი რაღაც არახელსაყრელი ადგილი არის ჩვენთვის ო ეს რა უბედურებაა რაც დავანგრე პიპია არა ნუ ეს არაფერია ამას ეგეთებს ეს უძლებს ამას კი არა მუხის მოხვედრას უძლებს ხოლმე სტრაიდერი სხვათა შორის და ნაღბზე აფეთქებასაც კი ისე რომ არ ფეთქდება შეიძლება რაღაცა ბორბალი დაკარგოს ან რაღაც მაგრამ მთლიანად არ ნადგურდება რა
ან უნდა მოხვდეს ერთი ორი ცალი. რა ძალიან ცუდი ადგილი არის. რასაც ვქვია, ძალიან ცუდი ადგილია. არა, აქ ნამდვილად არ ღირს. ისე მანამდე ჩვენ ჯობია რამე შევჭამოთ. აჰა, 40% შიმშილს მომიკლავს. და მოდი წავიდეთ. მოდი წავიდეთ ჯობია აი აქ, მაგრამ ესაც ქალაქია, ხო? ქალაქში ცოტა რთულია ბრძოლის წარმოება. ეს ტექსტურა გამოვუშვათ, რომ ცოტა სწრაფად ჩაიჭერთოს ხოლმე. მეტი ასად არაფერი არ არის. აი ჯანდაბას ვცადოთ აქ წასვლა. შემოვიდი ახლა შესაძლებლობის დაბარად. ისწირდება. სხვა ჰოსტაზე გადატანა ალბათ. როგორც IP-ი გქონდეს. როგორც ვიზები არ იყოს. ანამდე бенზინი ჩავასხათ. ოქროზე 14 ლიტრი გვაქვს. სადღაც რაღაც გაიჩითა ახლა, მაგრამ შეიარაღებული ბანდიტები. არა, ვერ მოვაწევთ იქ ბაზარ რაღაცების კეთებას. იმიტომ რომ სერვერი იქნება ახლა საათ 15 წუთში უკვე დარესტარტდება. არა, არა. აქაც ქალაქი არის. აქაც ქალაქია.